მარჯანიშვილის თეატრის შემდეგ არჩევანი ქუთაისელი მაყურებლისთვის საკმაოდ ცნობილ რეჟისორზე, მიხეილ ქორელზე შეჩერდა. დაიდგა თანამედროვე შინაარსის ნაწარმოებები: სლავინსკის პროტესტი, კირშონის პური. დადგმები უხარისხო არ იყო, მაგრამ თეატრმა მაყურებლის გული ვერ მოიგო. Პრესამ სასტიკად გააკრიტიკა რეპერტუარის ერთგვარი ეკლექტურობა, რაზეც მოგვიანებით მიხეილ ქორელი თავის ჩანაწერებში აღნიშნავდა. Სამი უსამართლო რეცენზია. Ამან იმოქმედა მთელ დასზე, მის მუშაობაზე. Გაჩნდა ნერვიულობა, დაირღვა შინაგანაწესი, გაჩნდა ჭორები. Სეზონის დასასრულს მიხეილ ქორელმა უარი განაცხადა თეატრში მუშაობაზე. Სანამ ქუთაისის თეატრის ისტორიაზე დავიწყებდით ექსკურსს, მე მინდა პატარა შესავალი გავაკეთო. ქუთაისის თეატრს არ შეეხება კონკრეტულად ის, რაც მინდა წაგიკითხოთ, ეს არის დიაჩენელის ჩანახატი თუ ლექსი, რა ვიცი, რა ძგნებოთ. ის დაარქვით, ორალ დამოკიდებულებას მიხვდებით და აი შემდეგ გავაგრძელოთ თეატრზე. მგონი საინტერესოა. ქუთაისი საქართველოს მასკარადია, საქართველოს ყველიერში გამართული. მისთვის დიდი მარხვა არასოდეს არ დადგება, რადგან მას აღდგომის არ სწამს. ქუთაისი თვით გრანდიოზულ ფერადიან ნიღაბს ატარებს და უნიღბოდ ქუჩაზე ძაღლსაც არ აქანებს. იგი ყველას ერთფეროვანი ჰგონია, მაგრამ ისეთი მრავალფეროვანი ქალაქი საქართველოს არ ხავს. გრანდიოზული არის ქუთაისი თავისი მოწყენილობით, ქეიფით, სიბნელით, სინათლით, სიცილით, ტირილით. ქუთაისი თითქმის ყველა ნიღაბს ძულს, მაგრამ ყველას უყვარს. არსად ისეთი კარნავალი არ იმართება, როგორც ქუთაისში. ქუთაისში ყველა ნიღაბს ატარებს. თვით ქუთაისი თეატრი, ქუჩა, ბაღი, სამეკიტნო, ადამიანი. თვით ძაღლებიც ნიღბებით დაიარებიან და საერთო კარნავალს ამშვენებენ. აქ ცხოვრება ყველას მასკარადი გონია და ამ კარნავალში მხოლოდ ის ნიღაბი მოსჩანს, რომელსაც მთლიანად დაუსერავს მთელი ქუთაისი. ურცხვად ყველას გამოლაპარაკებია თამამისი ტყვე უთქვამს. გაბედული საქმე ჩაუდენია. ლოთიანად სამეკიტნოში უქეეფი ანტრფობის ალით დამწვარა. ან სხვა დაუწვავს, ან აპოლონის, დიონისეს, მელპომენას გაბედული ძმა და ყოფილა. და ქუთაისის მასკარადის ფერადიან გრანდიოზულ ნიღბებს შემდგომისთვის დაგიხატავთ. მე მოკლედ დაგიხატავთ ქუთაისის თეატრის ფერადიან ნიღბებს. თავის ერთ-ერთ უგანასწნელ დადგმას მაყურებელს უჩვენა თაქთაქიშვილის პიესა „რიბოედოვი“, რომლის დადგმა თეიმურას ლორთქიფანიძემ განახორციელა. სცენა პირველი მოქმედი. რიბოედოვის როლს ასრულებს გრიგოლ ნაწილიშვილი. ფიოდორ პავლოვიჩ, ეს არავითარ შემთხვევაში არ მოხდება. მე არასოდეს არ დავდგები ჯაშუშის გვერდით. მაი ბოროტა რუსეთის არმიის კაპიტანი ალექსეი სერგეევიჩი. ჩა პესტელი, პესტელი მან ჩამოაგჩო. მაი ბოროტა ერთ-ერთი მარწუხია ჯალათის ხელში. ჯალათის სხვა. ჩვენ მიცნობთ მას და ჩვენ საეკულში აკივათავსებთ. ზისსა და სიძულს. გონიერების სახელით ვაკეთებ ამას ალექსეი. გონიერება, ეს გამუთმებული ზომიერება, წონასწორობის რკინის კანონი. მე ვიხუთები, სუნთ გამეკვი საერიმი. მე გავაგრძელებ ქეთის მონათხრობს 38 წლიდან, როდესაც ქუთაისის თეატრს სათავეში უდგება დოდო ანთაძე. დოდო ანთაძე მოგახსენებათ, არის კოტე მარჯანიშვილის მოწაფე. დოდო ანთაძემ ძალიან დიდი საქმე გააკეთა ქუთაისის თეატრში. დოდო ანთაძემ ქუთაისის დრამატულ თეატრში 14 წელი დაახო და დაახლოებით 60-მდე სპექტაკლი დადგა. რეჟისორი დიდ ყურადღებას აქცევდა დასის შემდგომ ზრდას და მუდმივ განახლებას, რაც თეატრისათვის სასიცოცხლოდ აუცილებელია. მის სახელს უკავშირდება ქუთაისის დასში მსახიობთა დიდი ჯგუფის მიყვანა. მათ შორის იყვნენ სერგო ოყრეშიძე, ვახტანგ მეგრელიშვილი, მარი გელაშვილი, შოთა პირველი, გრიშა ნაცვლიშვილი და სხვები. მე მოვიშველებ ბატონ ვახტანგ მეგრელიშვილის მოგონებას. მისი ერთ-ერთი ბოლო ინტერვიუ იყო, სწორედ დოდო ანთაძესთან დაკავშირებით ჩავწერე და აი მას დავაყრდნობე. ბატონ ვახტანგი იგონებს, რომ აი ჩვენ მოგვიყვანა ახალგაზრდებია, ფაქტობრივად არ იყო დასი. თეატრის შენობა არ არსებდა, ხარაზოვის ბაღში იყო მაშინ თეატრის შენობა, ეს უკვე გაპარტახებული იყო და აი ძალა იხმარაო, მთელი ძალისხმევა იხმარაო დოდო ანთაძემ და თვით ბერიამდე მიიტანა ეს საქმე, რომ ქუთაისს აუცილებლად ჭირდებოდა შენობა. ჩამოგვიყვანა მსახიობები სხვადასხვა კუთხიდან, თვითონ ადგილობრივებით და ისე შექმნა სიტუაცია, რომ ეს შემოკრებილი ახალგაზრდები, რომლებიც გამოირჩეოდნენ თეატრალური ნიჭით, აღარ წასულიყვნენ თავთავიანთ სოფლებში თუ რაიონებში და
დღესაც მსახიობების ახლა წოდებული სახლი დათმობინა მთავრობას. დამოკიდებულება ახალგაზრდების მიმართ იყო განსაკუთრებით სათუთი. აი ისევ ბატონი ვახტანგ მეგრელიშვილი იგონებს, სრულად არველოდებდი, რომ ასეთ ახალგაზრდა და გამოუცდელობით მომანდობდა ლადო კეცხოველის თამაშსა. იმ დროს მოდაში იყო, რომ აი ესეთი გმირები უნდა გაგვესახიერებია და ჩვენ თეატრიც ბუნებრივია მიყვებოდა ამ რეჟიმს. დოდუანთაძე მიიწვია ქუთაისის თეატრში იპოლიტე ხვიჩია. კომედიური მსახიობის ამპლუამ და მის მიერ შექმნილმა სახეებმა ჯვებე ქილორდავამ, ქუჩარამ, ნაცარქექიამ, ტიტიკომ, ბურდღუტაბაღუამ, ტრუფალდინომ და სხვებმა მსახიობს წარმოუდგენლად დიდი პოპულარობა მოუტანა. იგი შეუმჩნეველი არ დარჩენიათ თბილისის გასტროლების დროს. 1961 წელს იპოლიტე ხვიჩიამ დატოვა ქუთაისი და თბილისის რუსთაველის თეატრის დასში ჩაირიცხა. დოდუანთაძის შემდეგ სამხატრო ხელმძღვანელად ვასო ყუშიტაშვილი დაინიშნა. უცხოეთიდან დაბრუნებულმა უკვე ცნობილმა რეჟისორმა თეატრში მცირე ხანი დახო და დაახლოებით 10-მდე სპექტაკლი დადგა. ყუშიტაშვილის შემდეგ მესხეშვილის სახელობის თეატრში ისევ მნიშვნელოვანი ეტაპი დგება. თეატრის მთავარ რეჟისორად გიგა ლორთქიფანიძე დაინიშნა. აქ მან განახორციელა სპექტაკლები: ტრენევის ლუბოვ იაროვაია, ქიაჩელის ტარიელ გოლუა, გოლდონის სასტუმროს დიასახლისი, შექსპირის ოტელო. რაც მინდა ბატონ გიგაზე განსაკუთრებით გითხრათ, ეს არის, რომ არაჩვეულებრივი წარმოდგენები იყო, რა თქმა უნდა, და ძალიან მაღალ საფეხურზე ავიდა ჩვენი თეატრი შემოქმედებითი თვალსაზრისით. გიგა ლორთქიფანიძემ დაუშვა ასეთი პრეცედენტი, მაშინ მოგახსენებათ, გადასახლებული, რეპრესირებული ოჯახიშვილები ასეთ სახელმწიფო სამსახურებში ნაკლებად დაიშვებოდნენ და აუცილებლად უნდა დაუფასოთ ბატონ გიგას ეს, რომ ძალიან კარგი მსახიობი გრიგოლ კოსტავა მოიყვანა მან თეატრში და დააკავა იაგოს როლზე, წავიდა ასე ვთქვათ დათმობაზე და არც არანაირი უკური აქცია არ მოყოლია, ამდენად შემდგარი ტანდემი იყო ეს შემოქმედებითი. მე მოგახსენეთ, ბატონი გიგას დროს გაიხსნა შენობა, დაედგა ძალიან ბევრი კარგი სპექტაკლი. გიგა ლორთქიფანიძის დროს ასევე შეივსა ჩვენი თეატრი ძალიან საინტერესო სახეებით. წელს თეატრ სათავეში აკაკი ვასაძე ჩაუდგა. მსახიობისა და რეჟისორის 11-წლიანი მოღვაწეობის პერიოდში განახლდა დასი და რეპერტუარი კიდე უფრო მრავალფეროვანი გახდა. ეს იყო ჩვენთვის აკადემია. აი გმოძღვრავდა ბატონი აკაკიც. მისტიკს რო კითხულობ, აი თითქმის ზეპირად ვიცოდით, ლექცია წაგვიკითხავდა თითქოს რაღაცას ლექციას და მე დაიწყებდა რეპეტიციას. და ჩემთვის ამ არაჩვეულებრივ რეჟისორებში, სანაც მე მომიხდა მუშაობა, მაინც გამოყოფდი აკაკი ვასაძეს. 11 წელი, ეს ძალიან დიდი დროა, ეს მეორე სკოლა იყო ჩვენთვის. და თან პარტნიორი ვიყავი რიჩარდში, მე ვიყავი ანა ლეძიანა, გუშინდელში ფაცია ქალიშვილი და ის მამა კოტიას თამაშობდა და ჰქონდა ეს ბედნიერება. რო ნახავს ჩემი როლები რაღაცა, შემიყვანა კაბინეტში. მაშინ უკვე ნათამაშები მქონდა, კიკვიზე ნათამაშები მქონდა, რა ქვია, ხოსოშოე ნათამაშები თავისთავად, ორისა იბსენის მოჩვენებანი, ოსვალდი მქონდა ნათამაშები და უელსის პრინცი, ესენი მაქ ნათამაშები და აკაკი მითხრა, შვილო, ხოცა მოგიყვანე აქ, ეხლა ერთი რაღაცა დამიჭირე, შენ თავი გაქვს გამოტენილი ეხლა, ინსტიტუტში ორი უილი ცოდნის და რაღაცები, ეხლა პრაქტიკაზე გადავითათო. ამას რასაც ახლა შენ თამაშობ, ეს ო მსახიობისთვის არის უკვე დაშტამპულობაო. და რომ არ დაიღუპო, მოდი ეხლა ამპლუა შევცვალოთ. აი, გეროილი ბონიკებს დამალ თუ თამაშობ, ეხლა გადავითა ცოტა
ნაცარქექია უნდა ითამაშო მითხრა. გამისკდა გული რა ვქრა. კარგი ახლა ხო უნდა დაუჯერო. აკაკი ოსაძეს თუ არ დაუჯერებ, ვის უჯერებ? და ვითამაშ, დავიწყეთ მუშობა და ნელა თამაზ მესხით გამს პიესას. თამაზისას გაუკვირდა ძალიან თვითონ დადგო რეჟისორს. მაგრამ მე შევყევი და რაღაცა სკოლაში ისეთ პერიოდში ვსალოდი, რომ მაშინ მოდაში იყო, ბევრი თხილები უნდა გელაპარაკა, რომ გაგეკვირვებინა ვინმე და აი ეს პერიოდები გავიხსენე და ნაცარქექი ხო თხილებია მეტი და ვითამაშე ნაცარქექი. მერე მოყვა აბრაგუნე ჭიმჭიველი. მერე მოყვა ყვარყვარე თუთაბერი. მერე უკვე გიორგი მეფე და ოსვალდი და ესანი და ესანი. და ამითი მინდა რატომ უყევი ეს ახლა? ჩემთვის აკაკი ოსაძე იყო ღმერთი. აი ამარტო აი ეს პერიოდი რო ხდ ღმერთი რო მან აბსოლუტურად ძალიან ბევრი რამ ასწავლა. მე კი არ მასწავლა, მე თვითონ ვისწავლე. ალბათ ხო რა ის მასწავლიდა ხო? და გადავრჩიო რო თქვი ვიქნებოდი ერთფეროვანი არტისტი და მერე გამოვიდა ისე რომ ხან ყვარყვარე ვარ, ხან მეფე გიორგი ვარ, ხან ისა ვარ და ამ პულას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა არტისტისთვის. რატომ იცით? მერე იცი სამროლებმა მოбеზრება. და მომბეზრებიდან ხდება როლის გაერთფევრობა. ახალს ვეღარ აფერს აკეთებ. და ამ სულ ახლი ზიებაში თუ ხარ მსახიობი, ბევრად უკეთესია. ჩვენი თეატრი დიდი ხანია შეუდგა საიუბილეო სამზადდის. ჯერ კიდევ სეზონის გახსნისას ჩვენ მაყურებელს ვაჩვენეთ ამირან აფშილავას პიესა ცისფერი მდინარე. აგრეთვე ორ პიესაზე მუშაობს პარალელურად თეატრი. ეს გახლავთ ალექსანდრე ჩხაიძის იზუზუნე ფუტკარო კომედია სატირა და ოთარ მამფორიას ნუგეშა. ჩხაიძის პიესას დგამს თამაზ მესხი, მას დეკორატიულად აფორმებს ხელოვნების დამსახურებული მოღვაწე სახელმწიფო პრემიის ლაურეატი დიმიტრი თავაძე, კომპოზიტორი, ხელოვნების დამსახურებული მოღვაწე რეზო გაბიჩვაძე. ასევე პიესა ნუგეშას მხატვრულად აფორმებს ამირ კაკაბაძე. ამჟამად ჩვენ უკვე აღვადგინეთ და მაყურებელს უჩვენებთ ცნობილი პიესა სანდრო შანშიაშვილისა „ანზორი“ 23 მარტს სანდრო ახმეტელის დადგმით, ირაკლი გამრეკელის დეკორაციებითა და ვანო გოკიელის მუსიკით. ამ დადგმაშიც მონაწილეობდნენ და მეხმარებოდნენ მხატვარი დიმიტრი თავაძე, კონსტრუქტორი ნიკოლოს კრავიშვილი. დაიწყება სკოლა! ვინც უჩვენებს სიკნეს, მან გადაჩება! იმ დროს ჩვენთან იყო ვახტანგ მეგრელიშვილი, შოთა პირველი ნაცვიშვილი, გრიშა არაჩვეულებრი მსახიობები ყავდა ჩვენს და ძალიან გვერიდებოდა ჩვენ აი უფროსი თაობის და მართლა ძლივს ვესალმებოდით, მაგრამ ისინი იმ გენჯისგანაც გრძნობდით პატივისცემას და თეატრში ბედნიერება როცა გვხვდება უფროსი თაობა, იმიტომ ძალიან ბევრს სწავლობ იმათგან. და მეც ახლა ყოველთვის განსაკუთრებულ სიყვარულს გრძნობდი მაყურებლისგან, ჩვენი ჩემი კოლეგებისგან, იმიტომ რომ ალბათ ეს მოდის იქედა, რომ მე თვითონ ძალიან მიყვარს ადამიანი, ძალიან მიყვარს მეგობრები, ძალიან შევდივარ კონტაქტში ადამიანებთან. ყველაფერს უყურებ ძალიან ლამაზად და არ მინდა ის ცუდი დავინახო და რაღაც ჩემი სული ამით რაღაცა ისეთი შეუქმნა და არასასიამოვნო რაღაცა და ყოველთვის კარგზე ვფიქრობ და მიბრუნდება და ეხლა უდიდეს სიყვარულს გრძნობ ახალგაზრდებისგან და ბედნიერია რომ მასთან თამაშობ. ეხლა ნოდარდუმბაძის ხელადოში ბატონმა გიორგის ეხარულიძე ჩვენ დაუნიჭიერეს მან რეჟისორმა სტატკა და და ახლა კიდე ჯაში მხოლოდ ქალიშვილებია, იქაც თამაშობ. მაგრამ კიდე მოქმედი ვარ
82 წლის ასაკში. ფიქრობ რომ სახიობი აუცილებლად უნდა ითამაშოს სახასიათოდ ესეთი დრამატული შემოქმედებაში იყო ტრაგიკული როლებიც იყო ძალიან ბევრი არა მაგრამ იყო უფრო მეტად ლირიული იყო და მე ვიზიარებ იმას რომ სახიობი არ უნდა დაიშტამბოს და სულ ერთ დაირი სახე, აი მოულოდნელობებისგან შედგება მაინც მსახიობის ცხოვრება თეატრში. ცოტა მაყურებლისთვის მოულოდნელიც უნდა იყოს. და კარგია თუ ეს იქნება, ასე. ელი ჩემი სიცოცხლე, ტანჯვა და ვაება. ბედმა დამწვა, დამდაგა, გადამასხამ დუღარე. მაგრამ გაუძლებ ტანჯვას, შენ თუ მისხებ ისგარა. ბედო ჩაუპირო, უპირო. ამრეო გზა და კვალისა, სუსნო ამომხდი მაცალე და ხამხამება თვალისა. აი ჩემი პარტნიორები დღეს აქ არის ანზორ ხერხაძე, სახალხო არტისტი, ვაჟა ოყრეშიძე, დამსახურებული არტისტი, შესანიშნავი მსახიობები. და მე მყავდა არაჩვეულებრივი მეგობარი თეატრალური ინსტიტუტიდან. სახალხო არტისტი ვარსკვლავი ჩემი საქართველოს თეატრის ვარსკვლავი ერემოს სვანაძე რომელიც იყო ჩემი განუყრელი პარტნიორი. თაფიანიძე იყო პირველ ქუთაისის თეატრში დაიწყო ზურაბა მოღვაწეობა და მერე წავიდა ის თბილისში და კინოში. აი ესენი არიან ჩემი საყვარელი პარტნიორები უფროსთაობიდან ვახტანგ მეგრელიშვილი, ნაცლიშვილი, შოთა პირველი, თამარ კიკნაძე, ნათელა საღარაძე, მარი გელაშვილი, შესანიშნავი თაობა იყო, უნიჭიერესი მსახიობები იყვნენ. ასევე იყო მე მახსოვს ბათუმში და ასე იყო ქუთაისში, მართლაც რომ როდესაც თბილისში ჰქონდა გასტროლები, ყველა აღიარებდა ჩვენი თეატრების წარმატებებს. არ შეიძლება მარტო მოგონებებით იცხოვროს ქალმა. ას სხვა კაცი? არა, სხვა კაცი მე არ ყოლია. ეს იმიტომ რომ დადებ. როგორ დადებები? კაცები უკან დადებენ. იცი რამდენ სასიყვარულო წერილებს ვღებულო? ვიცი, ვიცი, ყველას უარსებობდნენ. ხო, უარსებობდნენ. შეიძლება მე რამდენი თაყალიბი ძემელი ვარ? მაინც რამდენი არიან, მაინც რამდენი არიან, არც ერთ თვალს არ უყურებ. რომ ახსენდება რამდენი წლისა ვარ. ეს მართლა ჩემი სიმდიდრეა, როგორც იწვია რომ წლები არის ჩვენი სიმდიდრე, მის მოგონებები რაც მე მაქე ჩემთვის უძირფასესია. მაგრამ თან რაღაც რა თქმა უნდა არასასიამოვნო. არა, თუ გინდა რომ დიდხანს იცოცხლო, უნდა დაბერდე ერთ ჩემი გმირი ამბობს. ამიტომ ყველას გისურვებს რომ დიდხანს იცოცხლოთ, მაგრამ გონიერება ეს და ჯანმრთელობა მართლა ვებნიერება ასაკში და ჯერჯერობით ეს მაგ და მადლობელი ვარ უფალის და ღმერთის მადლობელი. რომ დავიწყოთ იმით, რომ შემთხვევით გავხდი მსახიობი. ალბათ არ დამიჯეროთ, მაგრამ ასეა. Ну, იურისტის ოჯახში დავიბადე, დედა ფინანსისტი იყო. და მე მსახიობი გავუკვირდათ. ძალიან დიდი უკმაყოფილება მქონდა ოჯახში ამის გამო. რამოდენიმე წელი არ მელაპარაკებობდა მამაჩემი, რატო იურისტი არ ახარო. იმიტომ რომ მოვეწყე იურიდიულზე, მეორე კურსდან გამოვიტანე საბუთები და გადავიტანე თეატრალურზე. რო გადამძლია სულ შემთხვევით ამბავმა. სკოლაში დირექტორი ყავდა ერთი ქართული თან ქართულის გვასწავლი და ვანოვარ ლამაშრიფ წინვალე პიროვნება და ამბობენ რომ ლექს კითხულობდი თურმე კარგად როგორც სკოლის მოსწავლე და ვანოს უყვარდა და გაკვეთილზე ხანდახან ლექს მაკითხებდა და აი ამ თეატრში გახსნის წინა პერიოდი აი ამზადებიან გასახსნელთა და ექსკურსიაზე წამოგვიყვანა დირექტორმა თეატრში
და გაცარიელია თეატრი, სკამები ყველაფერი და ასუფთავება მენდის და ადის სცენაზე ლექსი წაიკითხება. და წავიკითხე ვაჟდაფშაველას ბახტრიონი. და ასე ამ თეატრში პირველი ხმა ჩემი ხმა ქაჟს, მაგრამ ტრამავხობ ხოლმე. ქუთაისის ლადო მესხიშვილის სახელობის თეატრმა თბილისელ მაყურებელს რამდენიმე კარგი სპექტაკლი უჩვენა. განსაკუთრებით მოეწონა მაყურებელს კონსტანტინე ლორთქიფანიძის კონკრეტის ცისკარი. ჩავარე მოვეწყეთ დამთავრდა და როცა ჩვენთან ადრე როგორ იყო იცით თეატრალურ ინსტიტუტში თეატრის ხელმძღვანელები მოდიოდნენ და ნახულობდნენ სადიპლომო სპექტაკლებს და ამითი ირჩევდნენ მსახიობებს. აი ბაზრობასავით იყო რა, სტამბოლის ბაზრობასავით და აგირჩევდნენ ვის რა ამპლუის მსახიობიჭი აკლდათ ეს და ჩერდებოდა და ამ დროს აგაგი ვასაძია ქუთაისის თეატრში ხელმძღვანელი უკვე წაბოსული და მოვიდა. ტიბალტი ვითამაშა რომეო და ჯულიეტა სადიპლომო მქონდა და მითხრა ქუთაისში სამოხალშვილო მეუთხრა ბატონო აკაკი ჩერდი ჩემი სამშობლოა ჩემი ქალაქი და მე თქვენთან როგორ არ სამოვალდი გავთამამდი რაღაცა იქ ცოტა თამამდებიან მე სტუდენტები და წამოვალდქო და წამოვედი. არა და განაწილებული როგორც ჭორად გამოდიოდა ჩვენ ვიყავი რუსთავლისიაში, მეტრო დოდო ალექსეი იყო ჩემი პედაგოგი და იმას უნდოდა. წამოვედი აქ, მას შემდეგ დავიწყე აქ მუშაობა. ზედიზედ ვითამაშე როლები რა, მთავარი როლი სოსოია ვითამაშე, მერე ოკე ჰლამენ ჯო ასეთი აბურდული სახელი ქონდა რაღაცა ქურდი ციხეში. და ასე მოუყვები, მოუყვები, მოუყვები და დღემდე უკვე 200-ს გადავაჭარბე რა. 200 სულს გადავაჭარბე. მოდი ახლა. მოდი ახლა, კაცო, მოდი შეგარა. აიო. ჰე, ახლა. მორიგდით, კაცო, ახლა. მორიგდით და დავამთავროთ. ის ხა ის არიყოს? არიყოს, კაცო. ხო, ახლა რა, ე, რამე რაღულება. აბა, წევიდეთ, წევიდეთ და უთხრათ, სულიად რომ. ამ დღეს გვაძლებს. მაგი ქალების საქმეა, შენ დაეთხური ახლა. თვითონ მორიგდებიან, მაგერ. ჰე, მორიგდეთ. ჰე. ვიზა, ისე საქმე. ქასიმანეთ. დიდოდი და ირი. ქასიმანეთ. აბა, ბატონო, ვინ მოგაშავებს და აიმე. ბიჭო, რა ეტარია? ასიმარათი მანე, ასიმანეთი და ვირთხი და ვირთხი. ჰე, ხალხო, მაგა, მაგა, მაგა. ქათული ვასი და მაგა. შემდეგ მოხდა ის, რომ ცოტა შეუძლოდ გავხდი და ერთი წელი გამიჩნდა თითქმის თეატრში და მე რომ შემოვიდი გიორგი ახალი ჩამოსული და სანამეც აუცილებლად გავხდებოდი გიორგი როგორც კი ჩამოვიდა პირველი სპექტაკლი რაც გააკეთა გააკეთა ჩემი სპექტაკლი იცით ალბათ დადიანის პიესა გუშინდელი და გრენგოლს თამაშობდი ის სპექტაკლი სულ სხვანაირად გაათანამედროვა ძალიან გრენგოლი ხო იქ რუსია აქ ეროვნება არ ქონდა. იმიტომ რომ ყველა ეროვნება მიიღოს თავის თავზე. ძალიან რთული სპექტაკლი იყო, ძალიან ბრწყინვალე სპექტაკლი გამოვიდა. და მეორე რაც გააკეთა იმ სუჩში გიორგი ჩემი 70 წლის იუბილე გადაიხადა და აქედან მე და გიორგი მოვდივართ აგერ ერთად და ეხლა მივადექთ იმას რა თქვენ მკითხეთ ახლა. ბოლო პერიოდში თელ სამყაროში შეინიშნება ცვლილება. ისეთი ცირე როგორიც თქვენ ხართ ხო ფეხს უწყობს ამ მოვლენებს სამაგალითოა თქვენი მონდომება სურვილი გამბედაობა ბრძოლა შვილებისა და შვილიშვილების კეთილდღეობისათვის ეხლა ჩემი ავადმყოფობის შემდეგ ცოტა ძალიან მიჭირდა სცენაზე დგომა ფეხი მაწუხებდა ეხლა უკვე ჯამთელად ვარ და გააკეთა ნოდარ დუბაძის ჰელადოს სპექტაკლი. ორი პიესაში ერთად ზიანი ღამე და ჰელადოს და ბრწყინვალე სპექტაკლი გამოვიდა. სულ მაქვს ერთად ერთი სცენა. დურსუნს თამაშობ ახლა
გემახსოვრებათ. მარც რომი ემარჩიელებათ ან იქას უეუბნავ რომ შენ ასე და გემართებოს. საინტერესო სცენაზე და მე ყველაზე მეტად დღეს ეს რო ეს ეპიზოდი მიყვარს. იმიტომ კი არა რომ ასაკში ვარ და რაღაც. არა რაღაცნაირად ხო იტყვი რაღაცა მოგაჭდებაო კაცო რო იცა ესე ჩაჭდა ჩემში ესო და სულ ვაკითხები გიორგის როდისაა სპექტაკლი თქვა. ხშირად გადის მაგრამ როდისაც სულ მინდა სულ სცენაზე ვიყო. როგორ მოგეწონათ გენერალი? შესანიშნავია. მე რა ყველაფერი ახტაცებული. რატომ არ უნდა ვიყო ახტაცებული? შვენიერი ბუნება შესანიშნავი ადამიანები. და მათ შორის მომხიბულები ქალბატონები. მე მოვესარი იმ მაყურებელს ქუთაისის თეატრში, როდესაც მაყურებელი სპეციალურად პრემიერაზე კაბაში იკერავდა, კოსტუმში იკერავდა და მოდიოდა რაღაცა სანახაობა იყო თეატრში. მაშინ თუცა 80-მდეიანი პიესა იყო და საჭირო იყო ალბათ 4 შესვენებაზე ელაპარაკდა. ახლა 45-წუთიანია პიესები და ვიღაცა ხათუნთან ხალიკავა. აი ეს თაობა რომ წავიდა, შემდეგ გაჭირდა უკვე თეატრის მაყურებლის მდგომარეობა. თქვენ არაფერ შუა შეერხართ, ცუდად არ გამიგოთ. ამაში ძალიან დიდი როლი ითამაშა ტელევიზიამ. ნუ ესე წაიყვანა მაყურებელი რო პროფესორს მოკლა. მაინც არ იყო თლად ასე ცუდად საქმე როგორც ახლა. მადლობა აჭარის ტელევიზიას, რომელმაც იგვაშკაცა ფოლოვდა და დღემდე აქვს თეატრალური გადაცემა. ადრე იყო თბილისში გონდა თეატრალური პოსტა, თეატრალური აფიშა. გადაყარეს ყველაფერი გვერდზე. აღარ აინტერესებთ არაფერი. და ამან სულ დაგხვდა. და ამის გარდა რა იყო საინტერესო იცით, ეს აკაკი ვასაძის დროს დაიწყო. და მე გოგიმ გააგრძელა და სულ ყველა აკეთებდა, მაგრამ ჩვენთან იყო რუბრიკა ასეთი, ალბათ აჭარაშიც იყო. მე არ ვომიკრავს ყურია, არ მეკითხავს არავისთვის. რუბრიკა ქონდა სკოლა და თეატრი. ორი კვირის განმავლობაში თეატრი ეკუთვნა სკოლებს. ორი სპექტაკლი დილით საღამოსმენისათვის და საღამოსმენებს რა ქვია საღამოს. და რა იყო სკოლა და თეატრი რა ხდებოდა? მოდიოდა ერთი სკოლა. ნახულობდა სპექტაკლს. დავრჩებოდით ჩვენ სერაზე სპექტაკლის მერე მაყურებელ დარბაზში და თვითონ იმადგან იწყებოდა სპექტაკლის განხილვა. ჩვენ პასუხობდით ისინი გვეკითხებოდნენ და ამან რა ქნა ისეთ დაახლოვა თეატრი და ახალგაზრდობა ერთმანეთს. რაც დღეს სამწუხაროდ აღარ არის. ამაზე ძალიან გულიწყდება და დღესაც ვიბრძვი იმისთვის, რომ რომელიმე რეჟისორმა ეს მოიფიქროს და დააბრუნოს ეს თეატრი. კავშირი აუცილებელია ახალგაზრდობასთან ერთად. იმიტომ რომ ის არის შენი საერთო ძირითადი მაყურებელი. ძველი თაობა მიდის ახალი ბოს და აი ამან ძალიან ცუდი კარგი გავლენა იქონია იმის შემდეგ, რაც ტელევიზიაში მოისმო გადაცემები და შემოაბრუნა მაყურებელი. შემდეგ ბოლოს ახლა უკვე საერთოდ ძალიან ცუდი მდგომარეობა მაყურებლის არ ვიცი რას დავაბრალო და ვის დავაბრალო დღეს ეს ბარკამენკია. ყური დაგერჩი? არა. დონდონენიკოსათვის გადანახული ტავაშუაზე გაყავი. ნახევარი მე მომიტანე, ნახევარი წვეთში ავს. და თქვენ გონიათ რომ ბერში ამჩნევს? აკა როგორ ვერ შეამჩნევს, მაგრამ არ ამგონია რომ მოვიდეს. მელი გამა დაჭიმი ფხაჩივი ღრიალეთა. და კიდევც რომ მოვიდეს. მე მასე უკროსი ვარ. ტავა ჩემთვის უფრო საჭიროა. კეთილი. აბარეგონა. თენი გამა ქუჩაში რომ მაყურო. ჩემთვის ყველა საყვარელია. ჩემი შეყვარებულებია სულ რა. რომ მე ძალიან მიყვარს მომავალი თაობა. რატო იცით, სახეობი როგორც ყველა მეც ასევე ცოტა ეშმაკი ვარ. რატო იცით, იმ მომავალ თაობას უნდა დაამახსოვრო შენ თო რეჟინ სასულები არიან უკვე. თუ გინდა დაგიმახსოვრო, ამა თუ და ძალიან კარგი თაობა მოვიდა წელსთეატრში. აი ესე რომ შემოვალ და სპექტაკლი რომ აკეზე ჰელადოს მაგათან ახალი თაობა შე. მარტო მომერეთა ლაბარა. ოშაგიძე ძველები და ისე შემოგციცინებს უყოლა თვალებში ისე რაღაცა ჩაგეხუტები ან კოსმი არ გეხვარია და ძალიან მონდომებული ბავშვები არიან. მონდომებული ფერსარშოლის თეატრში თუ ნიჭი არ გაქრა, ნიჭიერებიც არიან. კარგი თაობა მოვიდა. ძალიან კარგი თაობა, ამიტომ აღარ მეშინია თუ წავალს თეატრში, თეატრში რჩება ხალხი და ძალიან კარგი ხალხი. თქვენ გონიათ
მე არ ვიცი თქვენი ისტორია. ვისაც არ ეზარებოდა, ყველა თავში გიხდავდა. და ახლაც კულტურული ერი ვართო. რა კულტურა, რის კულტურა, რა ქონდათ, რა გადაჩნდათ. ახლა მან თუ გამოეღოთ გონს და ჩვენ უნდა შეგიერთდეთ სისხლით, სულით, სხეულით და განსაკუთრებით თქვენ, ქალები. სისხლი, სისხლი უნდა განაახლოთ.